Ევროპის თასის პრიზიორს დღეს ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში უმასპინძლეს ნინო მგელაძეს მუნიციპალიტეტის გამგებელმა წარმატება პირადად მიულოცა. ძიუდოისტს და მწვრთნელს ფასიანი საჩუქრები გადასცეს. ნინო მგელაძე ევროპის თასის პრიზიორი ანტალიაში გამართულ სპორტულ შეჯიბრებაზე გახდა, სადაც მეორე ადგილი დაიკავა. საქართველოს ორგზის ჩემპიონი მგელაძე ახლა უკვე ევროპის ჩემპიონობისთვის ემზადება. ახლა მემზადები ისევ ევროპის თასისთვის ჩეხეთში მივემგზავრები, შემდეგ გავივლი პოლონეთს, ასევე ვიჭიდავებ ევროპის შეჯიბრებას ფინეთში. იმედი მაქვს, რომ ყველაფერი ეშრომა, კარგად ჩაივლის, შედეგიც იქნება, არ დააყოვნებს ევროპაზე. მთავარი მაინც ევროპის ჩემპიონატია, რომ იქ კარგად ვიასპარეზო. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტს ასეთი თბილი მოქცევისთვის, ესეთი ყურადღებისთვის. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ არა გულშემატკივარი, არც იქნებოდა ამდენი შედეგი. მინდა მადლობა უთხრა ყველა იმ სპორტსმენს, იმ მწვრთნელს, ვინც აქტიურად არის და იყო ჩამული ამ შედეგზე, იყვნენ ისინი ორიენტირებული და შედეგიც მივიღეთ. ასე რომ მოვარჩი, ჩვენ კვლავ გავაგრძელებთ მათ დამი, ასე ვთქვათ, ზრუნვას, ეს დაფინანსება იქნება თუ გვერდში, თუ ყველანაირ ყველა მიმართულებით ხელშეუწყობ. რომც ვერ აიყო